თუ გაინტერესებს რა მოხდა. საზოგადოებრივი რადიო 1 საათის დასაწყისში უახლესი ამბებით ტალღაზე 102.4 საზოგადოებრივი რადიოს საინფორმაციო სამსახური. ჩაერთე რადიო 1-ზე. საათში ერთხელ მოусმინე ინფორმაციას. საინფორმაციო გამოშვება რადიო 1-ზე. 19 საათზე მუშაობას განაგრძობს რადიო 1-ის საინფორმაციო სამსახური. ახალ ამბებს მაკა ხამბაშიძე გაგაცნობთ. სამართალდამცველებმა რუსთავის ციხის ყოფილი უფროსი დააკავეს. საქმე ეხება 2015 წლის 1 იანვარს ციხეში პატიმრებს შორის მომხდარ დაპირისპირებას. გამოძიების ინფორმაციით გიორგი ელიცბარაშვილმა ფოროტად გამოიყენა სამსახურეობრივი მდგომარეობა და თავისუფალი გადაადგილების უფლება მისცა რამდენიმე მსჯავრდებულს. მათ კი ამავე დაწესებულებაში მყოფ პატიმარს ცემეს. მ17 დაწესებულების ყოფილი დირექტორი ბრალდებას არ აღიარებს. ადვოკატის ინფორმაციით ის 1 იანვარს ციხის ტერიტორიაზე საერთოდ არ იმყოფებოდა და მ17 დაწესებულება ნახევრად ღია ტიპის არის, პატიმრების სრული იზოლირება აუცილებელი არ არის. საჯანმრთელობის დეპარტამენტის მ17 დაწესებულებაში მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით სისხლის სამართლებრივი დევნა 7 მსჯავრდებულის მიმართაც დაიწყო. ახალი გარემოებები ზურაბ ჟვანიას გარდაცვალების საქმეში ყოფილი პრემიერის ძმა პირველად საუბრობს ამერიკის ფედერალურ ბიუროს დასკვნის იმ ნაწილზე, რომლის მიხედვით გარდაცვლილთა დნმ-ის კვალი ჭიქის და საფერბლის გარდა სხვა საგნებზეც იყო შემორჩენილი. გოგლა ჟვანია ძველ ხელისუფლებას უბედური შემთხვევის ინსცენირებაში ადანაშაულებს და ამერიკელების გარდა ქართველი ექსპერტების იმ დასკვნებს იშველიებს, რომლის მიხედვით 3 თებერვლის ღამეს საბურთალოს ქუჩის 53 ნომერში მდებარე ბინაში გაზის გამათბობელი საერთოდ არ იყო ჩართული. ოჯახის ბრალდებების მიუხედავად 10 წლის შემდეგ ისევ უცვლელია მაშინდელი ხელისუფლების პოზიცია. ყოფილი ხელისუფლება პროკურატურას მიმართავს და საგამოძიებო უწყებისგან გამოძიების მიმდინარეობის შესახებ კონკრეტული ინფორმაციის განსაჯაროებას ითხოვს. დემთა და განსახლების მინისტრის ოზარ სუბარი აცხადებს, რომ ზურაბ ჟვანიას გარდაცვალების საქმე იყო თავიდანვე გაყალბებული და მაშინ მონაწილეობდა მთელი სახელმწიფო ვერტიკალი. პარლამენტის თავმჯდომარის დავით უსუფაშვილის განცხადებით მნიშვნელოვანია, რომ ყოფილი პრემიერ-მინისტრის ზურაბ ჟვანიას საქმეზე სპეკულაციები რაც შეიძლება მალე დასრულდეს. უსუფაშვილი ისურვებდა, რომ პროცესი მართლმსაჯულების ჩარჩოებში დარჩეს და ნაკლებად ხდებოდეს მისი გარჩევა სხვაგან. ამერიკის შეერთებული შტატები მზად არის საქართველოს ჟვანიას საქმესთან დაკავშირებით სასამართლო ექსპერტიზის კუთხით დახმარება გაუწიოს. ამის შესახებ ჟურნალისტებს საქართველოში ამერიკის ელჩმა რიჩარდ ნოლანდმა განუცხადა. ელჩის თქმით, FBI-ის არსებული დასკვნა საქართველოს მთავრობის მიერ მიწოდებულ მასალებს ეყრდნობა. თუ საქართველოს მთავრობას აქვს ახალი ინფორმაცია და მიაწვდის მას FBI-ის, ფედერალური ბიურო მზად არის, რომ ეს მასალას გამოიწიოს, აცხადებს ამერიკის ელჩი. დაინიშნება თუ რა დნმ-ის განმეორებითი ექსპერტიზა იური ბაზაგაშვილის მკვლელობაში ბრალდებულმა გადაწყვეტილების მისაღებად ერთკვირიანი ვადა ითხოვა. ამის შესახებ გია სოსანაშვილის ადვოკატმა განაცხადა, რომელიც ბრალდებულს ეგრეთ წოდებული მატროსოვის ციხეში ესაუბრა. ბრალდებულის ინტერესების დამცველი ამბობს, რომ სოსანაშვილს აქვს მტკიცებულებები, რომელიც მის უდანაშაულობას ამტკიცებს, თუმცა კონკრეტულ ინფორმაციას ადვოკატი არ ასაჯაროებს. სოფო ჯოგლიძე სოსანაშვილთან იმ პირთას სიაც შეათანხმა, რომლებიც დაცვის მხარემ უნდა გამოიკითხოს. მტკიცებულებების მოსაპოვებლად მხარეებს ვადა 2 აპრილამდე აქვთ. სწორედ ამ დღესაა ჩანშული საქმეზე წინა სასამართლოს ხდომა. პირები, რომლებიც სახელმწიფო უწყებებში ამდრომდე მუშაობენ და სხვადასხვა დროს ადამიანთა წამებაში საქმეების შეკერვაში იყვნენ გარეული, კონკრეტული სამინისტროებიდან უნდა გათავისუფლდნენ. ამ შესახებ დღეს აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების წევრები საუბრობენ, თუმცა მიაჩნიათ, რომ გამოძიების დასრულებამდე ვინმეს ბრალეულობაზე საუბარი ნაადრევია. თავდაცვის სამინისტროდან ეგრეთ წოდებული ფოტოგრაფების საქმეზე დასახელებული მაღანჩენოსნის თანამდებობიდან გადადგომის შემდეგ დღეს მედიაში საუბარი დაიწყო უკვე თავდაცვის მინისტრის შეცვლასთან დაკავშირებით. პარლამენტის თავმჯდომარე დავით უსუფაშვილი აცხადებს, რომ ხარეები გამოძიებას უნდა დაელოდონ და წინასწარი განცხადებებისგან თავი შეიკავონ. დეპუტატი ელისო ჩაფიძე ხელისუფლებაში მიმდინარე საკადრო ცვლილებებს პოლიტიკურ წმენდად არ მიიჩნევს. მას მიაჩნია, რომ ადამიანებს უნდა გაუჩნდეთ სამართლიანობის განცდა და ისინი, ვინც გუშინ და გუშინ წინ მათ უფლებებს არღვევდნენ, აღარ უნდა ჰქონდეთ ადამიანების ბედის გადაწყვეტის უფლება.
ევროსტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი დავით ბაქრაძის მთავრობაში მოსალოდნელი საკადრო ცვლილებების შესახებ ინფორმაცია არ აქვს. დღეს ამ თემას გამოეხმაურა დანელთა და განსახლების მინისტრი სოზარ სუბარიც. მისი თქმით, უნდა შეისწავლონ კონკრეტულად ვალერი ზუმბაძის საქმე, რადგან ის ფოტოგრაფების საქმესთან კავშირის გამო თავდაცვის სამინისტროს გენერალური ინსპექციის მოადგილის თანამდებობიდან გადადგა. ნებისმიერი უწყების თანამშრომლები, რომელიც მიმართაც კონკრეტული დანაშაული გამოიკვეთება, კანონის წინაშე პასუხსაგებს. განცხადება შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილემ გააკეთა. არჩილ თალაკვაძის განცხადებით უწყება ვერ მოახდენს რეაგირებას და ვერ დაითხოს თანამშრომლებს ზეპირი განცხადებების საფუძველზე. იმ შემთხვევაში, თუ ბრალი საფუძვლიანი იქნება, უწყება სამართლებრივი ნორმების მიხედვით იმოქმედებს. გურამ შარაძის ოჯახმა პრემიერს დღეს წერილით მიმართა, სადაც დასახელებულია კონკრეტული გვარები, რომლებიც ოჯახის მტკიცებით გურამ შარაძის მკვლელობის საქმეში ფიგურ და დღესაც თანამდებობებს იკავებენ. ოჯახი გამოძიების დასრულებამდე აღნიშნული პირების დაკავებული თანამდებობებიდან დროებით გათავისუფლებას მოითხოვს. მინდია ჯანელიძე პარლამენტში დაიბარეს. დეპუტატებს თავდაცვის მინისტრთან კითხვები რამდენიმე საკითხთან დაკავშირებით აქვთ. საკადრო ცვლილებებთან ერთად ეს საქართველოში ნატო სასწავლო ცენტრის განთავსებასაც შეეხება. მინდია ჯანელიძეს უმრავლესობისა და უმცირესობის დეპუტატების კითხვებზე პასუხისგაცემა რამდენიმე დღეში მოუწევს. მართველი გუნდის ნაწილი საქართველოს პრეზიდენტ საყვედურობს დიმიტრი ხუნდაძეს უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარეობის კანდიდატის შერჩევის კრიტერიუმები არ მოსწონს. საუბარია შეთანხმებაზე, რომლის მიხედვითაც ქვეყნის პირველი მოსამართლეობის კანდიდატი პოლიტიკური გავლენისაგან თავისუფალი უნდა იყოს. მართველი გუნდის წევრი მიიჩნევს, რომ ეს კრიტერიუმი არაკონსტიტუციურია. დიმიტრი ხუნდაძის პოზიციას იზიარებს უმრავლესობის კიდევ ერთი წევრი. ზაქარია ქუცნაშვილი, რომელსაც უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარეობა სურს, ამბობს, რომ კანდიდატების რაიმე ნიშნით დისკრიმინაცია დაუშვებელია. დიმიტრი ხუნდაძისა და ზაქარია ქუცნაშვილის პრეტენზიებს მართველი გუნდის სხვა წევრები არ იზიარებენ. ეკა ბესელია მიიჩნევს, რომ უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარეობის კანდიდატები მიუკერძოებლობის მაღალი სტანდარტით შეირჩა. კონსულტაციებში მონაწილეობას იღებდნენ თავისუფალი დემოკრატებიც. ფრაქციაში ფიქრობენ, რომ კანდიდატების დასახელება მაქსიმალური კონსენსუსის შედეგად მოხდა. დეპუტატების შენიშვნებს პრეზიდენტის ადმინისტრაციაში უპასუხეს გიორგი მარგულაშვილი საპარლამენტო მდივანმა დეპუტატების პრეტენზიებს გაუგებარი უწოდა. გიორგი კვერენჩხელაძის თქმით, კრიტერიუმები, რომლითაც კანდიდატები შეარჩიეს, ყველა საპარლამენტო პოლიტიკურ ძალასთან შეთანხმებული იყო, მათ შორის საპარლამენტო უმრავლესობასთანაც, რომლის სახელითაც პრეზიდენტთან კონსულტაციებს უმრავლესობის ლიდერი მართავდა. შეხსენებთ, საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციაში უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარეობის კანდიდატურაზე 36 განაცხადი შევიდა 8 პირმა შეთავაზებაზე. უარი თქვა 28-დან ერთს კი პრეზიდენტი საკანონმდებლო ორგანოს 23 თებერვლამდე წარუდგენს. უზენაესი სასამართლოს მოქმედ თავმჯდომარეს კოტე კუბლაშვილს უფლებამოსილების ვადა სწორედ 23 თებერვალს ეწურება. ამ წუთებში მინსკში ნორმანდიული ოთხეულის მოლაპარაკება მიმდინარეობს. ბელორუსიაში უკრაინის, რუსეთის, გერმანიისა და საფრანგეთის ლიდერები ჩავიდნენ. ნორმანდიული ოთხეულის შეხვედრას ესწრება ვლადიმერ პუტინიც. მინსკში საკუთარი პირობითაა ჩასული პეტრო პოროშენკო, რომელიც დონბასში ცეცხლის უპირობოდ შეწყვეტას ითხოვს. სხვა შემთხვევაში ქვეყანაში საომარი მდგომარეობის გამოცხადებას აანონსებს. საბრძოლო მოქმედებების დასრულება, ცხელი წერტილიდან სამხედრო ტექნიკის და ცოცხალი ძალის გამოყვანა და დემილიტარიზებული ზონის შექმნა, ეს არის მთავარი პუნქტები სამშვიდობო გეგმიდან, რომელიც ანგელა მერკელმა და ფრანსუა ოლანდმა კონფლიქტში ჩართულებს ცალ-ცალკე გაცნეს. ბატა ბურჭულაძის 60 წლის იუბილესთან დაკავშირებით თბილისში ალენ დელონი იმყოფება. საქართველოს მყოფმა ფრანგმა მსახიობმა ჟურნალისტებთან დღეს პრესკონფერენცია გამართა. სახელოვნებო ინდუსტრია არტ პალასის ოფისში მისულმა ალენ დელონმა წითელ ხალიჩაზე გაიარა, მას გულშევატკივებული ოვაციებით შეხვდნენ. ფრანგი მსახიობი საქართველოში დღესდღეობით ჩამოვიდა. ალენ დელონი ხვალ სპორტის სასახლეში ბატა ბურჭულაძის 60 წლის იუბილესადმი მიძღვნილ კონცერტს გაუძღვება. ეს იყო ამ დროისათვის ბოლო ინფორმაცია. პირდაპირ ეთერში 20 საათზე დავბრუნდებით. ჩაერთე რადიო 1-ზე. საათში ერთხელ მოусმინე ინფორმაციას.